სამარცხინო ფორმებით მოხდა ორივე გადაწყვეტილების მიღება, ორივე გადაწყვეტილება ჩუმად იყო მიღებული მხარეების გარეშე და ეს არ არის სწორი. კანონის მიხედვით, როგორც ურთმელიძე არის აბსოლუტურად პირნათელი კანონის წინაშე, ასევე აბსოლუტურად პირნათელი არიან ისინიც. მაგრამ იმიტომ წერია ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობაში და კონსტიტუციაში, რომ მოსამართლე გადაწყვეტილებას იღებს კანონის და შინაგან რწმენის საფუძველზე, რომ ის შინაგან რწმენა უნდა ჩამოყალიბდეს. მათ შორის იქიდან გამომდინარეობს, რომ 2015 წელია საქართველოა და დემოკრატიული ქვეყანა. რომ არ შეიძლება გადაწყვეტილები ჩუმად გამოქონდეს შენთვის ჩაკეტილს ოთახში და მე როცა ჩათვლი ამას საჭიროდ საზოგადოებას ისე აცნობებდე ხოლმე.